დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი გახავთ ქალბატონი ლია მუხაშაურია, პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნას წარმომადგენელი გურიის რეგიონში. მოგესალმებით ქალბატონი ლია, დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. მოგესალმებით, მე ვარ მადლობელი რომ მომეწვიეთ. დავიწყებ იმ კითხვით, რაზე პასუხიც გვაინტერესებს ყველა პოლიტიკური პარტიისგან და პოლიტიკური სუბიექტისგან. იქნებ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს, ცხადია ვრცლად ვერ მოახერხებთ, მაგრამ როგორც შეუძლებთ ძირითადი მესეჯები და ძირითადი ხედვა, როგორ ხართ წარმოდგენილი, როგორ არის წარმოდგენილი სახალხო ტრიბუნა აი ამ ოქტომბრის წლევანდელი არჩევნებისთვის? გასაოცარია, მაგრამ ჩვენ არა ვართ კოალიციურად არავისთან გაერთიანებული, დამოუკიდებლად ვიქნებით წარმოდგენილი საარჩევნო სიაში ჩვენი სიით და ეს ცოტა შეიძლება იყოს უცნაურად ჟღერდეს და არაპოპულარულად გამოიყურებოდეს, მაგრამ იმის გათვალისწინებით თუ რა ვითარება შეექმნა თავად ოპოზიციურ სპექტრში, ამან მინდა გითხრათ გულახდილოთ, რომ გვაიძულა რომ დარჩენილიყავით მარტო კოალიციის გარეშე. აი ეს კითხვა ბოდი შეგეწყვეტ, მე ბოლოსკენ მქონდა ამ ძალიან მაინტერესებდა ამ კითხვაზე პასუხი, თუმცა რახან ამ თემით დაიწყეთ, აი რატომ გადაწყვიტეთ? იმიტომ რომ რაღაცნაირად წლევანდელ არჩევნებზე პოლიტიკური პარტიები ოპოზიციური იღებენ აი ამ გადაწყვეტილებას, რაღაცა კოალიციურ სტრატეგიას ანიჭებენ უპირატესობას. აი თქვენ რატომ გადაწყვეტეთ რომ დარჩეთ მხოლოდ ერთი პარტია და აი ასე წარუდგეთ ამ მრჩეველს, ასე რომ ვთქვათ? დიახ, იცით რა, ცოტა არ იყოს პოპულიზმისკენ წავიდა როგორც ოპოზიციური სპექტრი, ისე რა თქმა უნდა ხელისუფლება და ამან რაც ხდება ხოლმე არჩევნების წინ, როგორც ხდება ნადირობის შემდეგ არჩევნების წინ, აი ესეთი ტენდენციები გამოავლინა და ეს არ იყო ჩვენთვის მისაღები და იმის გათვალისწინებით თუ რა სპექტრები გაერთიანდნენ, სრულიად მე მგონი საზოგადოებისთვის გასაოცარი, ისე როგორც ჩემთვის და ალბათ ბევრისთვის, ამან გვაიძულა გვეფიქრა იმაზე რომ გაერთიანება არ ღირს და არ არის სასურველი. და გარდა ამისა, გვინდა შევქმნათ პრეცედენტი, როდესაც მარტო საარჩევნოდ გაერთიანება არ არის სწორი და არ არის გამართლებული, იმიტომ რომ რა თქმა უნდა უმჯობესია კოალიციურ მთავრობაში გაერთიანება უკვე საქმიანი და კონკრეტული მიზნით და არა წინა საარჩევნოდ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს გაერთიანებები არჩევნების შემდეგ ძალიან მალე დაიშლება და ეს შეკოწიწება არ ემსახურება იმ მიზანს, რომლისთვისაც ჩვენ ამ არჩევნებზე მივდივართ. თუმცა შეიძლება მეორე მხრივ შევხედოთ საკითხს, არის არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კოალიციურად დაუშვათ პარტიები ვერ ახერხებენ ითანამშრომლონ ერთმანეთთან ამომრჩევლის სასარგებლოდ, მაშინ როცა საუბარია კოალიციურ მთავრობაზე, როგორ მოხერხდება აი ამ ფორმატში საქმის კეთება პოპულარულ ენაზე, რომ ვთქვათ? იცით რა, მე ვემხრობ იმ მოსაზრებას და რომელსაც ყველაზე გონიერი ოპოზიციონერები უჭერენ მხარს, რომ კოალიციური მთავრობა უნდა იყოს პროფესიონალებით დაკომპლექტებული და არა პოლიტიკური ლიდერებით, იმიტომ რომ გულახდილად უნდა ვთქვათ, თანამშრომლობის ნაწილში ამ ქვეყანაში ყველას გვიჭირს, კონსენსუსის მიღწევის საკითხი ამ ქვეყანაში ძალზე რთულია, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეხლა დრო არის კარგად დაფიქრდეს ყველა, რომ კოალიციური სიტუაცია მოითხოვს პროფესიონალებს. პროფესიონალები გუნდურად მუშაობით აღწევენ მხოლოდ საუკეთესო შედეგებს, შესაბამისად გუნდურობა გულისხმობს პროფესიონალებს და არამც და არამც იმ პოლიტიკურ ლიდერებს, რომლებისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ იყვნენ ლიდერულ პოზიციაში. ჩვენ გვჭირდება გადაწყვეტილებების მიღება, რომელსაც მოყვება ამ ქვეყნის სავალალო მდგომარეობის რადიკალური ცვლილება და ასეთი გადაწყვეტილებები მხოლოდ კოალიციურ გუნდურ პირობებშია შესაძლებელი. სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს უახლესი პოლიტიკური ისტორიის ის მაგალითები, როდესაც ხდებოდა კოალიციებად გაერთიანება, შემდეგ დაშლა და დაპირისპირებები. სამწუხაროდ დაპირისპირებების ისტორია უფრო მეტი გვაქვს ვიდრე პირიქით და ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მივცეთ შესაძლებლობა ადამიანებს დაფიქრნენ, რა ჯობია კოალიციად იყვნენ წარმოდგენილები თუ ინდივიდუალურად. თუმცა გახარია შემთხვევა ცოტა განსხვავებულია ჩვენგან. გასაგებია. ჩემს პირველ შეკითხვას რომ დავუბრუნდეთ, რატომ უნდა აირჩიონ ადამიანებმა ტრიბუნა წლევანდელ არჩევნებზე? რას სთავაზობთ მათ? დიახ,
ჩვენ ძალიან ძირეული ცვლილებების მომხრე ვართ, ოღონდ ნამდვილი და რეალური ცვლილებების და არა იმ პოპულისტური, რომელიც ასე ფართოდ არის ახლა წარმოდგენილი, როგორც რეკლამო ბანერებზე, ისე მედია საშუალებებში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა გადაიდგას, როგორც ეს ადრე იყო ტრიბუნას პროგრამაში, როგორც საბანკო, საფინანსო სისტემის, ისე ეკონომიკის სხვა ძირეული დარგების ცვლილების თვალსაზრისით და ამას უცილობლად უნდა მოყვეს ამ ქვეყნის სოციალური პოლიტიკის გაუმჯობესება. აქ ხელისუფლება და მთავრობა უნდა იყოს ორიენტირებული და მუშაობდეს მხოლოდ და მხოლოდ ამ საზოგადოების და მისი ხალხის საკეთილდღოდ და არა პირიქით. მთელი ეს კორუფციული სისტემა, რომელიც აგებულია იმაზე, რომ საარჩევნო თხმები მოიპოვოს ხელისუფლებამ, უნდა დაინგრეს და უნდა პირწმინდა შეიცვალოს იმგვარი სისტემით, როდესაც ადამიანები, ესე იგი მინიმალური ხელფასით არ არიან მიბმულები ხელისუფლებაზე და მის პოლიტიკურ ნებაზე, ასევე ადამიანები არ არიან სოციალური შემწეობის ტყვეები და მონები, როგორც ეს დღეს ხდება, და ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი უნდა ჩაიდოს განათლებაში, იმიტომ რომ გრძელვადიან პერიოდში ამის გარეშე პროგრესი ამ ქვეყანაში შეუძლებელია და რაც მთავარია, ყველაზე დიდი აქცენტი უნდა გაკეთდეს ახალგაზრდობაზე, ახალთაობაზე, რომელიც არის ჩვენი რეალური გადარჩენის იმედი და ნამდვილი საფუძველი და მათ უნდა მიეცეთ შესაძლებლობა შემოვიდნენ პოლიტიკაში, დაიკავონ საკვანძო პოზიციები და აღმოჩნდნენ ლიდერულ მდგომარეობაში მომავალი არჩევნებისთვის და მთელი ეს პოლიტიკური სპექტრი, რომელიც 90-იანი წლებიდან არსებობს ამ ქვეყანაში, მე ვფიქრობ ძირფესვიანად შესაძლებელია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქნება იმისთვის, რომ განხორციელდეს ამ ქვეყანაში ცვლილება, სწორედ ის ცვლილება, რომელიც გვჭირდება. და მე როგორც პროფესიონალ იურისტი და უფლებადამცველს არ შემიძლია ყურადღება არ გავამახვილო მართსაჯულების სისტემაზე. ჩვენს ქვეყანაში სასამართლო უნდა გახდეს ნამდვილი მართსაჯულების სისტემა და არა ისე პოლიტიკური ნების და დაკვეთის შემსრულებელი. ამისთვის არსებობს კონკრეტული ძალიან მკაფიო ნაბიჯები, რომლის გადადგმის შედეგად სისტემა შეიცვლება. ვეტინგის სისტემა, რომელიც ასე ხელაღებით და ასე პირწმინდათ უარყო თვით სასამართლომ, არის საუკეთესო მინიშნება იმისა, თუ რისი ეშინიათ მათ და რა შეცვლის აი ამ კლანურ სისტემას და რა დაშლის ამ კლანურ სისტემას. ამიტომ ყველა ეს ნაბიჯი ძალიან კარგად შეთანხმებულად, კონსენსუალურად უნდა იქნეს გადადგმული, იმიტომ რომ რაც არ უნდა კეთილი ნება ქონდეს ერთ პოლიტიკურ ძალას, თუ ის არ არის შეთანხმებული სხვა პოლიტიკურ ძალებთან, თუ ის არ არის საზოგადოებასთან შეჯერებული, მას შედეგი არ მოყვება და მისი აღსრულება ბოლომდე ვერ მოხდება. გასაგებია. თქვენ მიმოიხილეთ პრობლემები, რომელთან დაკავშირებითაც გაქვთ კონკრეტული ხედვა მოძრაობაში და ეს პრობლემები ცხადი არის გურიაშიც, მაგრამ მაინც საინტერესოა, რახან გურიაში ვიმყოფები და ჩვენი მაყურებლის დიდი ნაწილი ცხოვრობს გურიის რეგიონში, რა გეგმები ან ხედვა გაქვთ გურიასთან მიმართებაში? თუნდაც რომ დავასახელოთ პირველი სამი პრობლემა, რაც თქვენ ფიქრობთ და თვლით, რომ არჩევნებში გამარჯვების და წარმატების შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია აი კონკრეტულად ამ პრობლემებს რომ მიეხედოს ჩვენს რეგიონში. დიახ, მე ჩვენი პოლიტიკური პლატფორმა ორიენტირებულია რეგიონებზე მეტი ფოკუსისკენ, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ თბილისში ისეთი მნიშვნელოვანი არ არის მუშაობა ამ ორჩევლთან, იმიტომ რომ როგორც დაგვანახა გაზაფხულის მოვლენებმა, იქ საზოგადოება კარგად არის გარკვეული, უფრო მეტად ინფორმაციული კამპანიები და შეხვედრები და საზოგადოების ინფორმირება საჭიროა რეგიონში და ჩვენ და სამწუხაროდ განსაკუთრებით გურიაში. მე ვფიქრობ, რომ სოფლის მეურნეობის მხარდაჭერა აქ განსაკუთრებით სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წარმოუდგენელია 21 საუკუნეში თოხის და ბარის ანაბარა დავტოვოთ ფერმერი, ზედმეტი ასე ვთქვათ, ვახსენოთ გლეხი და იყოს მიწები ისეთი დაუმუშავებელი, როგორც არის. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გურიის რეგიონში, ისევე როგორც სხვა რეგიონებში, შეიქმნას მცირე საწარმოები და ხელი შეეწყოს იმას, რომ სწორედ მცირე საწარმოები შეიქმნას და ამოქმედდეს, შეიქმნას სახელმწიფოს ძალიან მნიშვნელოვანი მხარდასაჭერი პროგრამა ამ საწარმოების მიერ შექმნილი და ფერმერული მეურნეობის
ხელისუფლების მიერ შექმნილი პროდუქციის გაყიდვებისათვის. მთელი ქვეყნის მასშტაბით და რა თქმა უნდა, უნდა დაწესდეს საგადასახადო, საბაჟო, მაღალი გადასახადები შემოტანილი პროდუქციისათვის. მე მგონი ყველამ იცის, რომ ამ ქვეყანაში კორუფციული სისტემა და მონოპოლიური სისტემა აიძულებს გლეხს მისი მოპოვებული მის მიერ შექმნილი პროდუქცია ვერ გაყიდოს და სპეკულაციის და სპეკულანტის ხელში ჩავარდეს, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში საზღვრიდან შემოდის უხარისხო დაბალ ფასიანი პროდუქცია, რომლითაც ხდება ჩვენი სავაჭრო ადგილების შევსება და იქ აღარ რჩება ადგილი ქართველი პროდუქტის მწარმოებელი ადამიანისთვის, ქართული მცირე საწარმოების პროდუქციისათვის. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და მინდა გითხრათ, რომ მონოპოლიებთან ბრძოლა ამ თვალსაზრისით, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის სფეროში, არის გადამწყვეტი მნიშვნელობის. მე დარწმუნებული ვარ, რომ მონოპოლიებთან ბრძოლის შედეგად გურიაში საშუალება ექნება გლეხს თხილი გაყიდოს საბაზრო ფასში და არა იმ ფასში, რომელიც მონოპოლისტებმა დააწესეს. მოცვი გაყიდოს იმ ფასში, რომელიც არის მისთვის ხელსაყრელი და კვლავ წარმოებას და მეურნეობის გაფართოებას შეუწყობს ხელს. ეს ყველაფერი არის აი ხვალინდელი დღის ამოცანა, უშუალოდ უახლოესი პერიოდის ამოცანა. და როგორც კი აი ეს ფასების სტაბილიზაცია და საბაზრო ფასებთან მიახლოება მოხდება, მე ადამიანები თვითონ დაიწყებენ უფრო მეტად დაბრუნება სოფლებში საკუთარი მიწაწყლის და კერის აღორძინებას, იმიტომ რომ უნდა გულახდილოთ თქვათ, ჩვენი სოფლები დაცარიელებულია და რომც მოინდომოს ადამიანმა სოფლის მეურნეობის დარგში მუშახელი ძალიან სერიოზული პრობლემა და არის ისეთი ეტაპები, ძალიან დიდი მაჩვენებელია, რაც არ უნდა მაღალ ტექნოლოგიურ ტექნიკაზე გადავიდეთ, მუშახელი აუცილებელია და ამიტომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ ადამიანები დაბრუნდნენ და ადგილებზე სოფლად ცხოვრება იყოს სასურველი, ხელსაყრელი და ადამიანები რა თქმა უნდა ამას ავტომატურად გააკეთებენ, როგორც კი პირობები შეიცვლება. კი ბატონო, და დღევანდელი ეთერისთვის და ჩვენი დიალოგისთვის ბოლო შეკითხვა, რომელსაც იქნებ მოკლედ გვიპასუხოთ, როგორი არის თქვენი მოლოდინები 26 ოქტომბრისთვის? მე უნდა გითხრათ, რომ მე ოპტიმისტი ადამიანი ვარ, ყველა სიტუაციაში ვცდილობ პოზიტიური მომენტი დავინახო და მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმ კოლოსალური ძალისხმევისა, რომელსაც ხელისუფლება აქამდე ახორციელებს და ალბათ 26 ოქტომბრისთვის კოლოსალურ და წარმოუდგენელ რესურს გამოიყენებს, რომ არჩევნებში გაიმარჯოს, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ხელისუფლების შეცვლა შევძლებთ და შევძლებთ იმგვარად, რომ აი ეს რეალური ცვლილებები განვახორციელოთ. ამიტომ მინდა ყველას მოუწოდო მოვიდეს არჩევნებზე და ხმამისცეს იმას, ვინც მისთვის სასურველია, ოღონდ კარგად გაერკვეს, რატომ აძლევს ხმას, ვისაც აძლევს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დიალოგისთვის. მაყურებელ შევახსენებ, რომ საუბრობთ ლია მოხაშავრიასთან, პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნას წარმომადგენელთან გურიის რეგიონში.